ყველა სრული აქვს ამ ფინიშეზე ის, მაგრამ იყო ჩემი ახლობელიც და ჩემი მეგობრებიც, რომლებმაც შეიძინეს და ძალიან დიდი ძალისხმევა დაჭირდათ, ზოგმა განოდება გააკეთა, კრედიტი აიღო, გადასახადები აქვს და ამ ბინის ფონზე ამის შემდეგ კიდე უფრო მეტი მუშაობა უწევთ იმის გარდა, რომ ეს კრედიტები გადაიხადონ და დაფარონ ამის ვალი, ესე რომ ვთქვათ. შემოსავალია რა ისეთი, რომ ჩვენ ბინა შევიძინოთ ამ შემოსავალით და თავს თავი ძვირს გაგვაქვს. Pensioneri var, ho? Ya. Evi ki pensiya, pandemi var onda hiç ho? Kavukapi kötü kavu da zahani matu kavu da. Da lisa, evet şu da tasa. Evi ki atas kas otmuşlar. Selitciyat ze meti ya vikti am procent. Gadahtili mi atas orasılar ze meti. Da tres mi do? Ay tres imen ha. Ho mi do da lisa amis tapar var. Smakat smakat mı mısın? Moskova'dan pul. Da vali mak rom da paro ram deni mek adam ata şu da samozlati lari na eki ya da finansur ya her şey seti şemo savali rom çüeni musakle obam şey zinos magatet bina velo debi robe bina smokseber boksemer oda aha da mobici olsa celi cadi da exit veya var batumşi çabosuni სოფლიდან ერგიდან ცხონებული მამაჩები რომ ცუდათი იყო დედაშვა ერთი კაცი გამოსული მე უცვალობდი აგერ ე გამოსული რაც ხა ერთ ორ კაპიკს ვაკეთებდი წამალი რომ მიმედანა და დღეს დედაშვა ჯიფეში მაგ ლარი მეტი კი არა აჰა დღეს საქართველოში დღევანდელი ეკონომიკური სიტუაციიდან გამომდინარე საშუალოდ 500-600 ლარი აქვს მომუშავეს, დაჯერ უფრო დაბალი ხალფასი, ამიტომ ვფიქრობ, რომ ბინას ესა ვერ შეიძლება, თუ მაგალითად ცესხი არ გამოიტანა, რაღაცა სხვა მხრიდან დახმარება არ აქვს. ნული გენესვენ. ნული, იმიტომ რომ მოსახლეობას ფული არ არის. დასაქმებული არავინ არ არის გენესვალი. იქიდან ჩამოდიან და დასაქმებული არიან სხვადასხვა ხალხი. ყაზახები, უკრაინელები, რუსები გენესო, მაგენი ყიდულობენ. მათ აქ ამის საშუალება. ჩვენ ხალხს არ არის. მე მივტირავია იმ ძველ დროს რომ იყო რა. იმიტომ მაშინ იყო რაფერეცი ის რესტორანი ჩემ დაკეთდებოდა, ის სასტუმრო ჩემ დაკეთდა, ბათუმელისა, ქართველისა და. ახლა ჩვენ და არაფერი არა. ეს არის ყველაფერი ჩამოსული ხალხისთვის. თურქებისთვის, რუსებისთვის და ნუ რა ვიცი დანარჩენ. სურვილი როგორ არ მქონია ქირი ცხოვრობ ეხლაც, მაგრამ არ მაქვს ისეთი შესაძლებლობა ვიყიდო. რას ფიქრობ სახელმწიფომ რა მხარდამჭერი პროგრამა შეიძლება შეიმუშაოს? უნდა მიცეს ხალხს ისეთი ფორმა, რომ თვითონ ნახოს ხალხმა, ეს იქნება ფაბრიკა, ქარხნები დაუშვათ, ტექსტილის ფაბრიკები თუ რაღაცა, უნდა იყოს ანაზღაურება ისეთი, რომ ხელმისაწვდომი იყოს გლეხისთვისაც, რომ შევიძინოთ, ჩვენც რაღაცა გქონდეს. სახელმწიფოს ვალდებულება არის მხოლოდ ის, რომ იყოს მე რაც შეიძლება მეტი სამუშაო ადგილი. ანუ ვერნერი კანონ პროექტი ან რაღაცა ვერ დაგეხმარება იმში, რომ ეხლა შეიძინა ვიღაცა ბინა მაგალითად, ხო? ამისათვის საჭირო უფრო მეტი სამუშაო ადგილი. ამაში ვხედავ გამოსავალს. აი ბოლო 5-10 წლის მანძილზე თუ ქონიათ მცდელობა კერძო საკუთრების შეძენის? არა, მაგის ოცნებაც არ მქონია შეძენა კი არა.